ადამიანის სხვერპლი გახდა საჭირო, რომ თითქოს რაღაცა საზოგადოების მეტნაკლებად კონსოლიდაცია მოხდარიყო და ჩვენ რაღაცეებზე მაინც, ასე ვთქვათ, შევთანხმებულიყავით, ხო? მე მახსოვს აი აქცია პირველ დღეს, როდესაც გამართა, იქ ყველა მედიის საშუალება იყო წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ალბათ რაღაცა ვალდებულებას გვაქვს ამ დაღუპული თქვენი კოლეგის წინაშე, რომ მისი დაღუპვა რო არ იყოს, ასე ვთქვათ, ფუჭი, აი ეს რაღაცა ჩავეჭიდოთ, რაც შეიძლება რომ იყოს კარგი, აქედან ჩვენ რაც შეიძლება გამოვიყვანოთ და ალბათ ეს თავი არის სწორედ რაღაცა კონსოლიდაცია იმის გარშემო, რომ ესე ჩვენ ვერ გავაგრძელებთ ცხოვრებას. თუ თქვენი ბოზი დედამ